იგივე სახაური ხალხმა. ხო. აქაური ხალხმა მეტი უფრო ეს რო დაждდა სახელმწიფოსგან. ეს რო დაждდა იმდენი უფრო მეტი თვითონ წაიღენ სახში შეჭამენ და გამკეთებელი საბრის არავინ არ ასვა. ის კიდე იმ ხალხმა გააგება, ვინც იმ თავრობასთან რო არის მაგალითად კარგად. ასე ვინც გააკეთა სტადიონი მათმა შეჭამას? აბა ის კიდე იმისიანი იყო, იმ უბრალოდებისია. აბა ჩემს ან არ მოუწია, პატრიოტთან ხალხზე არ მიუწია ეს და არ უშრომია. ასე. გასაგებია, ბავშვები თუ თამაშობენ? ერთი არავის არ უთამაშია. აღნიშნულმა თემამ დაგვაინტერესა მას შემდეგ, რაც მოედნის საფარი ფაქტიურად შესრულებული სამუშაოების შემდეგ გაფუჭდა, სადაც თამაში შეუძლებელი იყო, მიმართეთ გამგეობას, სენაკის მუნიციპალიტეტის გამგეობას და გამოვითხოვეთ ხელშეკრულება შემსრულებელთან, სადაც ეწერა შემსრულებელი ვალდებულია ნებისმიერი ხარვეზის აღმოჩენის შემთხვევაში 2 წლის ვადაში მოაგვაროს და აღმოფხვრას ეს ხარვეზი. სამწუხაროდ რამოდენიმეჯერ შევახსენეთ ადგილობრივ თვითმმართველობას ამ შესახებ, უკვე ეს ვადაც ფაქტიურად ამოწურულია და სოფლის მოედანი, საწულეის კირიოს უბნის მოედანი ისევ და ისევ იგივე მდგომარეობაშია, რაც იყო წინათ, ანუ მან თამაში შეუძლებელი. შესრულებულმა სამუშაოებმა გამოიწვია სარეველა ბალახის გადმოსვლა ამ სტადიონზე და შემდეგ უკვე ეს ხარვეზი, როგორც გითხარით, აღმოჩნდა, მაგრამ ამ ხარვეზის აღმოფხრა დღევანდლამდე არ მომხდარა. რა თანხები ადახარჯული ამ სტადიონის? სტადიონის რეაბილიტაციისთვის, სპორტული მოედნის რეაბილიტაციისთვის დახარჯულია 4455 ლარი. მოხდა ამ სპორტული მოედნის დახვნა და შემდეგ გადაფარცხვა, რის შედეგადაც გვერდით არსებული ნაკვეთებიდან გადმოვიდა სარეველა ბალახი და რამაც გამოიწვია მოედნის საფარის მოუწესრიგებლობა და სარეველა ბალახის სიმრავლე. არ გიშოთ გამგეობაში? აი, არ არის და თქვენს გეკუთება თუ მოზეკეთ.